უფასო ნივთები Roblox-ში ფართერთი. და დღეს გასწავლით აი ასეთი თმის აღებას. ამისთვის აი ეს თამაში ახლა გამოჩნდება. ხო და მოდით ახლა ერთად გავიაროთ ეს თამაში. როგორც ხედავთ, აი და გეტყვით, რომ აი ეს თამაში უნდა გავიაროთ ჩქარა, იმიტომ რომ შეიძლება სხვამ დაგასწროთ ესეთი თმის ხო და რაც შეიძლება ჩქარა უნდა გაიაროთ. მე დრო მაქვს აჩქარებული და ხო, რაც შეიძლება ჩქარა იარეთ, რომ აიღოთ ესეთი თმა. იმიტომ შეიძლება სხვამ დაგასწროთ. ხო და ხალხო, ეხა არ დაიწყოთ, ვერ ავიღეო, პირველი ვიყავიო და რაღაცეები. შეიძლება თქვენამდე ვინმე იყო, გავიდა თამაშიდან და მერე ნუ გამოხტებით კომენტარებში, რომ აი ვერ ავიღე და პირველი გავედი და რაღაცეები. ხო და მანამდე დაგელაპარაკებით ჩემ სახელზე. Roblox-ის სახელზე. და ხო, მე გადავწყვიტე მქმეო და მთავარი პანდა, იმიტომ ძალიან კარგი სახელია და პანდა შავთეთრია და შავთეთრი მიყვარს მეც, ცისფერიც მიყვარს. ხო და უკვე გავედი ბოლოში და ეხლა განახებთ როგორ მომივა ნუ ვისაც არ გჯერათ, რა თმის კოდი. ხო, ეხლა მიუახლოვდები. ეხლა აჩქარებული რომ აქ შეანელეთ და კოდის დაინახავთ. და კარგად.